გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს ჩვენი ჩართვის თემა გახლავთ ჰეპატიტი და ქოლეცისტიტი. თავდაპირველად მინდა გარკვეული ინფორმაცია მოგაწოდოთ, თუმცა თქვენთვის ალბათ ცნობილია, ღვიძლის ფუნქციების შესახებ. თუ რა დიდი როლი აკისრია ორგანიზმის ამ უდიდეს ჯირკვალს ადამიანის ცხოვრებაში, მის ცხოველმყოფელობაში, მეტაბოლიზმში. ესე იგი, ღვიძლი არის ჩვენი ორგანიზმის უდიდესი ჯირკვალი, რომელსაც ძალიან ბევრი ფუნქცია აკისრია. საკვები ნივთიერებების სინთეზი, მათი შენახვა, კუმულირება, ორგანიზმისთვის უვარგისი ნივთიერებების, ანუ წვის პროდუქტების გამოტანა, დეტოქსიკაციური ფუნქცია, გარდა ამისა ნაღვლის მჟავების გამომუშავება, რომელიც თავისთავად შემდგომ ნაღვლის ბურჯში გადადის და გარკვეულ მონელებაში ხელს უწყობს საჭმლის მონელებელ სისტემას და ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებების დაგროვება ღვიძლში. გარდა ამისა, ღვიძლი 500-მდე ფერმენტის და ჰორმონის შემადგენლობაში შედის. ძალიან ბევრ ნივთიერებათა ცვლაში იღებს მონაწილეობას. ორგანიზმის აუცილებელი ნივთიერებების, ვიტამინების, მიკროელემენტების სინთეზში იღებს მონაწილეობას. ეს არის A, B, D, K ვიტამინი, რომელიც შედედების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. და ღვიძლის ყველაზე დიდი ფუნქცია დეტოქსიკაციურ ფუნქციაზე მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო. ანუ ის წვის პროდუქტები, მეტაბოლური ცვლა, რომელიც ჩვენ ორგანიზმში ხორციელდება, რაც კი აი წვის პროდუქტი გროვდება, ანუ შხამი გროვდება, ყველაფერი ღვიძლის საშუალებით ნეიტრალდება, დეტოქსიკაციას განიცდის და გამოიდევნება ორგანიზმიდან. Ну, гепатиты რა არის? ეს არის ღვიძლის ქსოვილის ანთება, რომელიც შეიძლება იყოს პირველადი ინფექციური და მეორადი ინფექციური, გარდა ამისა, ну, უამრავი სხვა ეტიოლოგიის. ჯერ განვიხილოთ ჩვენ პირველადი ინფექციური ეტიოლოგიის, ეს არის A, B, C, Delta G ჰეპატიტები, გარდა ამისა, ну, თანამედროვე მეცნიერება ამბობს, რომ კიდევ სამი ტიპის ვირუსული ჰეპატიტი არსებობს, გარდა ვირუსული ეტიოლოგიისა, ну, ისე ვირუსულ ეტიოლოგიაზე მინდა გესაუბროთ. ეს არის მეორადი ვირუსული ინფექციები, ეს არის მონონუკლეოზის შედეგად განვითარებული ჰეპატიტი, ლეპტოსპიროზის შედეგად განვითარებული, ასევე ბრუცელოზის ის ამებიოზის შედეგად განვითარებული ჰეპატიტები. გარდა აი ამ ვირუსული და პარაზიტული ეტიოლოგიისა, ღვიძლის დაავადებები არის აგრეთვე ალკოჰოლური, ტოქსიური, რომელშიც შედის როგორც მედიკამენტოზური, ისე სხვადასხვა შხამით გამოწეული, იგივე სოკოშხამი, დარიშხანი და დიქლორეთილი, ეს არის აქროლადი აირი, რომელიც ძალიან ტოქსიურია, მედიკამენტოზური, როგორც ზემოთ მოგახსენეთ, დიაბეტით გამოწვეული ჰეპატიტი და ასევე მეორადი ჰეპატიტი, რომელიც გამოწვეულია გულ-სისხლძარღვთა სისტემის პრობლემებით. ეხლა უფრო დაწვრილებით მივყვეთ ჩვენ ინფექციური ეტიოლოგიის ჰეპატიტებს. დავიწყოთ A ჰეპატიტიდან, რომლის ინკუბაციური პერიოდიც გახლავთ 2-6 კვირა საშუალოდ. A ჰეპატიტი, ეს არის RNM ვირუსით გამოწვეული ჰეპატიტი, რომელიც ფეკალურ, ორალური და კონტაქტური გზით ვრცელდება და ადამიანი, როდესაც ამ ვირუსით ავადდება, არასდროს არ ქრონიკულდება. შეიძლება წავიდეს მსუბუქად, აბსოლუტურად კლინიკური გამოვლინების გარეშე, შეიძლება საშუალო სიმძიმით, მძიმედ და მინდა გითხრათ, რომ 15% A ჰეპატიტის შემთხვევაში არის სტაციონარული მკურნალობის პაციენტი. A ჰეპატიტის დროს, ისე როგორც ნებისმიერი სხვა ჰეპატიტის დროს, როგორც მოგახსენეთ, ეს არის ყოველთვის წავედ მიმდინარე ჰეპატიტი.
აქტიურად არის ინტოქსიკაციის ნიშნები, დისპეფსიური მოვლენები, გულისრევა, ღებინება, კუნთების სახსრების ტკივილი, ძლიერი დისკომფორტი ეპიგასტრიუმის არეში. შემდგომ უკვე მოდის შარდის გამუქება, განავალი ხდება თიხის ფერი, მოთეთრო ფერის და მოგვიანებით უკვე იწყება სიყვითლე კანსა და სკლერებზე, რომელიც ძირითადი პათოგნომური ნიშანია ჰეპატიტის ზოგადად. რაც შეეხება ამ დაავადებას, როგორც მოგახსენეთ, შეიძლება წავიდეს აბსოლუტურად უსიმპტომო და ადამიანმა ისე გადაიტანოს ეს დაავადება, რომ კლინიკურად არანაირად არ გამოვლინდეს. Ну, შედარებით საშუალო და მძიმე ფორმებში გარკვეულ მკურნალობას საჭიროებს, რა თქმა უნდა. რადგან ძალიან ცოტა გვაქვს დრო, ამიტომ გადავიდეთ სხვა ჰეპატიტებზე, მინდა რომ უფრო ვრცლად ვისაუბროთ ჩვენ ბ ჰეპატიტზე. ბ ჰეპატიტი, ისე როგორც ც ჰეპატიტი, ადრე შრატის მიერ ჰეპატიტსაც ეძახიან და გარკვეული ექიმების გარკვეული რაოდენობა ეხლაც ხმარობს ამ ტერმინოლოგიას. რატომ შრატის მერი? იმიტომ რომ ეს ჰეპატიტი აუცილებლად მოითხოვს, რომ უბრალოდ მისი ადამიანის დასნებოვნება აუცილებლად ხდება ამ ვირუსის სისხლში მოხვედრით. ანუ ძირითადად ეს ჰეპატიტი აუცილებლად საჭიროებს, რომ ვირუსი მოხვდეს უშუალოდ სისხლში. Ну, риск ჯგუფები არის, რა თქმა უნდა, ნარკომანია. თუმცა ოპერაციული ჩარევების დროსაც შეიძლება, სტომატოლოგიური манипуляციების დროსაც რომ მოხდეს დასნებოვნება. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ და საბედნიეროდ ალბათ დაახლოებით 15 20 წელია არის შემოსული ბ ჰეპატიტის ვაქცინაცია, რომელმაც ძალიან კარგი შედეგი გამოიღო და მნიშვნელოვნად შეამცირა ბ ჰეპატიტის პროცენტულად მისი რაოდენობა. ну, ახლა თუ არ ვიტყვით აზიურ ქვეყნებში და ისეთ ქვეყნებში, სადაც ვაქცინაცია, ვთქვათ, ისე ფართოდ არ ხორციელდება. ბ ჰეპატიტი საკმაოდ მძიმედ მიმდინარე ვირუსული ჰეპატიტია. ну, ხშირ შემთხვევაში იგი კლინიკური გამოვლინებით ვლინდება. როგორც ა ჰეპატიტის შემთხვევაში აქაც არის ინტოქსიკაციის მოვლენები, ასევე ძალიან დამახასიათებელია ბ ჰეპატიტისთვის სახსრების კუნთების ტკივილი. და ну, როგორც გითხარით, ზოგადი დისპეფსიური მოვლენები და ძალიან ხშირად ერთვის დაავადების დაწყებას ტემპერატურული რეაქცია. თავის ტკივილი, ადინამია, რაღაცა დეპრესიული მომენტები აქვს ხშირად ადამიანს. ну, რა თქმა უნდა, ღვიძლის ელენთის გადიდება, რაც თქვათ, ზოგადად ჰეპატიტებისთვის დამახასიათებელია. რა მინდა გითხრათ გარდა ვთქვათ იმისა, რომ ჩამოთვალეთ კლინიკური ნიშნები. როდესაც ორსულ ქალს და მოგეხსენებათ, როდესაც ორსულობის პატრონაჟი ხდება, ყველა ორსულს უკეთდება ანალიზები ჰეპატიტებზე და თუ აღმოაჩნდა ბ ჰეპატიტი, ამ შემთხვევაში ნუ გაცილებით მეტი ყურადღებაა საჭირო მიანისგან. რადგან რისკი არის, თქვათ, იგივე ნაყოფის მოცილების, თქვათ, იგივე გარკვეული პრობლემების მოცულატყოფნის პერიოდში ნაყოფის და აუცილებლად, როგორც კი ბავშვი ჩნდება, აუცილებლად გარდა ჩვეულებრივი ვაქცინაციისა, რომელიც დღეს ყველა სამშობიაროში უკეთდება ჩვილებს, აუცილებელია, რომ გაკეთდეს ბ საწინააღმდეგო იმუნოგლობულინი. ეს მინდოდა რაღაც ესე ჩართვასავით მეთქვა თქვენთვის. ზოგადად, ну, ჩვენ ჰეპატიტებზე რა თქმა უნდა ვისაუბრებთ, მაგრამ მინდა თქვა ძალიან მოკლედ ც ჰეპატიტის შესახებად გითხრათ. ც ჰეპატიტის ინკუბაციური პერიოდი, ანუ შეჭრიდან დაავადების გამოვლინებამდე, უბრალოდ დაავადება ძალიან დიდხანს შეიძლება თითქმის 15-20 წელი არ გამოვლინდეს, თუ რაიმე მაპროვოცირებელი ფაქტორი არ იქნება, არის 2-დან 20 კვირამდე. და ც ჰეპატიტი არის ძალიან ვერაგი დაავადება. რატომ? იმიტომ რომ ადამიანი ძალიან დიდხანს, წლების განმავლობაში შეიძლება იყოს ამ დაავადების მტარებელი,
აბსოლუტურად ჩივილი არაფერი ქონდეს ადამიანს და მერე უკვე აი ძალიან უკვე შორსწასულ მდგომარეობაში მივიდეს ავადმყოფი ექიმთან. როდეს შორსწასული რას ნიშნავს? ანუ როდესაც უკვე არის მორფოლოგიური სერიოზული ცვლილებები ღვიძლის ქსოვილში, ჰეპატოციტების მნიშვნელოვანი რაოდენობის დაზიანება, ღვიძლის ფიბროზი და ხანდახან უკვე ასციტური სითხეც არის ღვიძლის მუცლის რუში და ციროზია უკვე ჩამოყალიბებული, დეკომპენსირებული. ну საბედნიეროდ ჩვენს ქვეყანაში განხორციელდა სტოპცეს ეგიდით პროგრამა, რომლითაც ძალიან ბევრმა პაციენტმა ისარგებლა და დღესდღეობითაც მიმდინარეობს ეს პროგრამა ძალიან წარმატებით. მინდა ყველას მოგიწოდოთ, რომ გაიკეთოთ სწრაფი მარტივი ტესტი. ძალიან ბევრ კლინიკაში, თქვა დაავადებათა კონტროლში, ბევრ დიდ კლინიკაში, პოლიკლინიკებშიც არის ამისი საშუალება და შეგიძლიათ რომ ეს კვლევა გაიკეთოთ და თუ ღმერთმა არ ქნას აღმოგაჩნდათ, იმ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართოთ სტოპცეს ცენტრის კლინიკებს და შესაბამის დახმარებას გაგიწევენ ექიმები. ეს ძალიან მოკლედ ვირუსული ეტიოლოგიის ჰეპატიტებზე. რაც შეეხება მეორადი ვირუსული ეტიოლოგიის ჰეპატიტებს, ეს ძირითადად რაც ხდება ჩვენ პრაქტიკაში, ეს არის მონონუკლეოზის შედეგად განვითარებული ჰეპატიტი, რომელიც თითქმის 20%-ში გამოვლინდება ინფექციური მონონუკლეოზის დროს. აგრეთვე უმძიმესი დაავადება ლეპტოსპიროზი, რომელიც ხშირად მიდის ჰეპატიტით და თითქმის 80%-ში სიკვითლით, შარდის გამუქებით, ძლიერი ინტოქსიკაციით აცრავად. და ბოდიშს გიხდით და საუბრობდი ლეპტოსპიროზზე. ლეპტოსპიროზის შემთხვევაში საკმაოდ მძიმედ მიდის ჰეპატიტები და გარდა ამისა, ну, ეხლა იქ არ მინდა, რადგან ჩვენ თემას არ ეხება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ თირკმლის უკმარისობით მიდის ლეპტოსპიროზი. გარდა ამისა, ну, როგორც ზემოთ მოგახსენეთ, ძალიან ბევრი დაავადება, იგივე ბრუცელოზი, ბრუცელოზი, ამებიოზი მიდის ჰეპატიტის კლინიკით. ну მეორადი ჰეპატიტები, როგორც ზევით გითხარით, არის გუსის პათოლოგიის შემთხვევაში და უამრავი ჰემატოლოგიური დაავადებების შემთხვევაში. ეხლა ძალიან მოკლედ ქოლეცისტიტების შესახებ. ქოლეცისტიტი მოგეხსენებათ, არის ნაღვლისბუშტის ანთება. ნაღვლისბუშტი, როგორც ალბათ ყველამ იცით, მდებარეობს თვითონ ღვიძლის ქსოვილში და აქ ხდება ნაღვლის დაგროვება, ნაღვლის მჟავების დაგროვება, რომელიც შემდგომ ხელს უწყობს საჭმლის მომნელებელი სისტემის მუშაობას. ქოლეცისტიტის პრობლემები შეიძლება ეტიოლოგიურად უამრავმა პრობლემამ გამოიწვიოს. ეს გახლავთ სისხლძარღვების და ლიმფოგენური გზით მოხვედრილი ინფექცია ნაღვლის ბუშტში, ну თუ არის კარიესული კბილები, ასევე ჩირქოვანი ტონზილიტი, ასევე ღრძილების ანთება, გინგივიტი. ქოლეცისტიტის მიზეზი შეიძლება იყოს გასტრიტი, დუოდენიტი და ნებისმიერი ინფექცია, რომელიც ადამიანის ორგანიზმში შეიძლება განვითარდეს. რადგან შემდგომ, როგორც ჰემატოგენური, ასე ლიმფოგენური გზით შეიძლება დაავადება მოხდეს ნაღვლის ბუშტში და გამოიწვიოს ქოლეცისტიტის პრობლემა. ну ქოლეცისტიტის პრობლემა გარდა თქვათ აი ზემოთ ჩამოთვლილი ეტიოლოგიური ფაქტორებისა შეიძლება გამოწვეული იყოს არასრულფასოვანი კვებით ან პირიქით გადატვირთვით, კვების გადატვირთვით. როდესაც ადამიანი არის მუდმივ დიეტაზე და წონაში იკლებს ძალიან სწრაფად, ესეც ძალიან ცუდ გავლენას ახდენს ქოლეცისტიტის განვითარებაზე, უბრალოდ განვითარებას უწყობს ხელს.
აგრეთვე ალკოჰოლის ბოროტად გამოყენება, ნარკოტიკი, ნებისმიერი ტოქსიური ფონი, რომელიც სხვათა შორის ზევით დამავიწყდა ტოქსიური ჰეპატიტის შემთხვევაში შეიძლება იყოს. Ну, ძირითადად აი ქოლეცისტიტი ძალიან ხშირად გვხვდება A, B, C ჰეპატიტების შემთხვევაში შემდგომ პერიოდში, ამიტომ აი ამ დაავადებების წვავე პერიოდის გადავლის ან გამწვავების შემდგომ ძალიან ხელი შეწყობა უნდა დიეტით, თქვათ იგივე სითხით დატვირთვით და თქვათ ზომიერი ფიზიკური აქტივობით. Ну, მინდა გითხრათ, რომ ქოლეცისტიტი არის როგორც წვავე, ისე ქრონიკული. წვავე შემთხვევაში ქოლეცისტიტი ვითარდება ძალიან სწრაფად, შეიძლება ეს უკავშირდებოდეს ნერვულ სტრესს, ფიზიკურ გადაძაბვას, ну, აგრეთვე, რა თქმა უნდა, ძალიან წვავე ინფექციებს, როგორც ზემოთ აღნიშნე. და ვითარდება ძალიან ისეთი აქტიური კლინიკით. ეს აქტიური კლინიკა რას ნიშნავს? წვავე ძლიერი შეტევითი სპაზმური ტკივილები მარჯვენა ფერდქვეშა არეში, ერთვის შემდგომ გულისრევა, ღებინება, გადაცემითი ტკივილი უკვე არის როგორც ბეჭში, ისე შეიძლება რომ წელის მიდამოში იყოს. და უკვე თუ ეხა ძალიან წვავეთ წავიდა, შეიძლება გამოვლინდეს სიკვითლეც კი. Ну შარდის გამუქება ზომიერი. რაც შეეხება ქრონიკულ ქოლეცისტიტს, ქრონიკული ქოლეცისტიტი ძირითადად არის კალკულოზური. კალკულოზური ქოლეცისტიტის განვითარებას ხელს უწყობს უმოძრავო ცხოვრების წესი, ხშირი ინფექციები, ну, ეხა თუ ადამიანს ზოგადად მეტაბოლური ცვლა აქვს დარღვეული და ძალიან ხშირად კალკულოზური ქოლეცისტიტის მიზეზი შეიძლება იყოს დიაბეტური დაავადება. როგორც მოგახსენეთ, ქრონიკული ქოლეცისტიტის შემთხვევაში, აი ძირითადად ეს არის კალკულოზური ქოლეცისტიტი და მიდის დაავადების გამწვავება, აი რეციდივებით და 7 პერიოდით და ისევ და ისევ უნდა ძალიან ხელი შეწყობა კვებით, პერიოდულად რაღაცა მკურნალობის კურსის ჩატარებით და ასე შემდეგ. Ну, ай ვინც ძალიან ისე ხმარობს ალკოჰოლს აქტიურად, მათაც ძალიან პრობლემური აქვთ ხოლმე ეს ნაღვლის ბუშტის ამბები და რა მინდა გითხრათ, აი კვება ძირითადად ჰეპატიტის და ქოლეცისტიტის შემთხვევაში საერთოდ ამბობენ ისე, რომ ნაღვლის ბუშტს ამუშავებს ხორცი, მაგრამ არამც და არამც ხიმიანი ხორცი. Ну, ახლა ხორცეულს რაც შეეხება, მინდა რეკომენდაცია გაუწიო ძირითადად მაინც ნაღვლის ბუშტის მამუშავებელ საქონლის, ქათმის ხორცს, მოხარშულს, ნაკლებს ხიმიან თევზს. ძალიან სასარგებლოა ისევ და ისევ ბოსტნეული, მაგრამ როდესაც გამწვავების პერიოდია, არამც და არამც არ არის სასურველი კომბოსტოს მიღება. რადგან კომბოსტო შებერილობას, გაზების დაგროვებას უწყობს ხელს და აქედან გამომდინარე შეიძლება დაავადება საკმაოდ გაამწვავოს. გარდა ამისა, ვისაც აქვს ქოლეცისტიტის პრობლემა, უნდა ჭამოს ცოტა მცირეულ უფებით დღეში 4-5 ჯერ, რადგან ნაღვლის ბუშტმა მუდმივად იმუშაოს და ნაღვლის გადმოდენა ხდებოდეს ძალიან ნელა. როდესაც ადამიანი არარეგულარულად მირთმევს, ამ შემთხვევაში ხდება ნაღვლის დაგროვება და შემდგომ უკვე აი როდესაც ძალიან ცხიმიას და ვთქვათ არა სასურველ პროდუქტს მიიღებს უკვე, ამიტომ არის რომ ხდება სპაზმი იქ და გარდა ამისა ძალიან ცუდად მოქმედებს მძიმეების აწევა. ანუ სიმძიმეების, ვისაც ვთქვათ ასეთი ცხოვრების წესი აქვს ან სამუშაო აქვს, ძალიან არასასურველია ეს ამბავი. გარდა ამისა ნაღვლის ბუშტის პრობლემებს ამწვავებს ძალიან ცივი და ცხელი საკვები, სითხე. ასევე თუ ადამიანი გაცივდა განსაკუთრებით ფეხზე, თუ არის თუ შესცივდა მას და აქედან გამომდინარე მერე ის იმატებს სპაზმები და ჩდება პრობლემები. Ну, უკვე კითხვები არის და მინდა რომ უპასუხოთ ამ კითხვებს ერთი წუთი.
არ მაქვს ნაღვლის ბუშტი და მაქვს შებერილობა, შეკრულობა, რომელი მედიკამენტი შეიძლება მიიღო ფერმენტების სახით. ცით რა ხდება, ახლა ესე მე მედიკამენტების დასახელებისგან ძალიან შევიკავებდი თავს. საერთოდ სასურველია, რომ 6 თვეში ერთხელ მაინც გაიკეთო თქვენ ეხოსკოპიური კვლევა და თუ თქვათ სანაღველე გზები არის დაინტერესებული, ამ შემთხვევაში უნდა გაკეთდეს ღვიძლის ფუნქციებიც და რა თქმა უნდა ექიმის მეთვალყურეობით 3 თვეში ერთხელ თქვათ ორკვირიანი 4-დღიანი კურსი მაინც ჩაიტაროთ სანაღველე გზების მოსაწესრიგებლად, ზოგადად ღვიძლის ფუნქციების გაუმჯობესების მიზნით. პირში მწვავე წარე გემო თუ უკავშირდება ნაღვლის ბუშტში ან ღვიძლში ღვიძლის პრობლემებს და როგორ ვუშველოთო. რა თქმა უნდა უკავშირდება აი წარე გემო, ეს ბოყინი, შებერილობა, დისკომფორტი, ეს ყველაფერი შეიძლება იყოს ნაღვლის ბუშტის პრობლემების გამო. აქედან გამომდინარე, ნუ ისევ და ისევ დანაწევრებული ცოცოტა და ხშირ-ხშირი კვება, პირზრუში საკვები ძალიან კარგად უნდა დაღეჭოთ. და მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში შეიძლება საკლაპავის პრობლემებიც იყოს და კუპერისტალტიკაც, ანუ დუოდენო გასტრალური რეფლუქსი შეიძლება იყოს ასეთ შემთხვევაში. არ მაქვს ეს რა ხდება. მთელი წლებია მაწუხებს ნაღვლის ადგილზე, რა ამოვიჭერიო და მეგონა განთავისუფდებოდიო და ისევ მაქვს პრობლემებიო. ხო, ნუ აქაც როგორც ჩანს არის შებერილობის პრობლემა და გულძმარვა და ასე შემდეგ. იცით რა, აუცილებლად უნდა მიმართოთ გასტროენტეროლოგს, რომ შესაბამისი მრჩევები მიიღოთ და აუცილებლად მედიკამენტოზური ჩარევა არის საჭირო ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ როდესაც ნაღვლის ბუშტი ამოღებული, ამ შემთხვევაში, ანუ ამოკვეთილი აქვს ლეცისტექტომია გაკეთებული, ამ შემთხვევაში ყოველთვის ჩდება პრობლემები, თუ ადამიანი მართალ მთელი ცხოვრება არ არის დიეტაზე და ძალიან ძნელია მესმის ამ დიეტის დაცვა. თუმცა აი რაღაცნაირად თუ თქვათ ხელს შეუწყობთ პერიოდულად მაინც და ჩაიტარებთ გარკვეულ კურს და მივეხმარებით ასე ვთქვათ ორგანიზმს ამ დეტოქსიკაციაში, მე მგონი რომ მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება და შეძლებთ რომ დიდხანს მშვიდად იყოთ და რაღაცნაირად ასეთი ხელი შეწყობა სჭირდება. შეიძლება თუ არა ნაღვლში კინჭებმა გამოიწვიოს წავევს სტომატიტი. იცით როგორ არის, ახლა ნაღვლს თვითონ კენჭები სტომატიტის გამომწვევი არ არის, მაგრამ ამ პროვოცირებელი ფაქტორი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ როდესაც მიდის ნაღვლის შეგუბება, რაც ვთქვათ კალკულოზური ქოლეცისტიტის დროს არ გამოირიცხება, ამ დროს რა თქმა უნდა ნებისმიერი ვთქვათ ინფექცია შეიძლება განვითარდეს და რა თქმა უნდა შეიძლება რომ პირისრუს ინფექციაც იყოს. თუმცა ნაღვლის არა სწორი გადმოდენა რა თქმა უნდა კუჭის მჟავიანობასაც უწყობს ხელს და ეს კიდევ თავისებურად პირისრუს ინფექციებს უწყობს ხელს. ესე იგი, გაცხიმოვნებული მაქვს ღვიძლი, მაწუხებს ნაღვლის ბუშტი, დიეტის გარდა რა წამალი შეიძლება მივიღო, რომ ღვიძლი გადავარჩინო. იცით რა, იცხიმოვანი დისტროფია, სამწუხაროდ ჩვენ ძალიან შეზღუდული ვართ დროში და აქედან გამომდინარე ვერ შევეხი ამ თემას. პრინციპში აი როდესაც მოზრდილ ადამიანს აქვს რაღაცას ღვიძლის პრობლემები, იქ ფაქტიურად ეხოსკოპიურად ყოველ მეორე ადამიანში არის ეს ცხიმოვანი დისტროფიის პრობლემა და სასურველია რომ გაიკეთოთ თქვენ ანალიზი
ლიპიდური ცვლის აუცილებლად და შემდგომ ექიმის დანიშნულებით, ნუ როგორც ღვიძლის უჯრედებს მივეხმაროთ, ისე ლიპიდური ცვლა მოვიწესრიგოთ. მაგრამ ესე რა გითხრათ ახლა, ესე ისევ და ისევ გიმეორებთ, რომ მე წამლის დასახელების უფლება სამწუხაროდ არ მაქვს, იმიტომ რომ ეს რეკლამა გამოვა. რა ვიცი, აი მიდით აუცილებლად როგორმე მიმართეთ გასტროენტეროლოგს და დაგეხმარებათ ყველა ამ პრობლემის მოგვარებაში. ყოველ შემთხვევაში რაღაცა სტაბილობას მივაღწევთ. ხშირად მაქვს გულზმარვა და დილით ენაზე ნადებიო. რას მირჩევთ, მადლობთ რა. იცით რა, გულზმარვა და ენაზე ნადები შეიძლება რა თქმა უნდა ნავლის ბუშტის პრობლემებმა გამოიწვიოს, თუმცა აქ ზოგადად უნდა განვიხილოთ არა მარტო ნავლის ბუშტის პრობლემა, არა ზოგადად კუჭნაწლავის ტრაქტის პრობლემა. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ აქ არ არის გამორიცხული, რომ იყოს გასტრიტი, დუოდენიტი და რეფლუქსიც, ანუ როდესაც პერისტალტიკა არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს. ვთქვათ, გადადენა საკვების არ არის ვთქვათ ნორმალური, ანუ პერისტალტიკა როდესაც არ არის ისეთი, როგორც უნდა იყოს, ამ შემთხვევაში ნადებით შეიძლება გაჩნდეს და არასასურველი გემოც პირის ღრუში და ვთქვათ წარე გემო და ბოყინი და ყველანაირი ვთქვათ ესეთი ჩივილები. ეს მარტო ნავლის ბუშტის პრობლემა არ არის, თუმცა მე შემიძლია დავიწყოთ, აი საიდან დავიწყოთ კვლევა, აი ეს მიგითითოთ, რომ აუცილებელია, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის ნავლის ბუშტი, ელემენტარულად მუცლის რუს ეხოსკოპია გაიკეთოთ, რომელიც ძალიან კარგად არკვევს ნავლის ბუშტის მდგომარეობას, თქვათ იქ ნაკეცი იქნება, ნალექი თუ თქვათ შეიძლება კალკულოზური ქოლეცისტიტიც. ნავლის ბუშტმა თუ იცისო ბეჭების ტკივილიო. იცის რა თქმა უნდა, განსაკუთრებით თუ არის ქოლეცისტიტის გამწვავება, ამ შემთხვევაში ტკივილი გადადის უფრო მარჯვენა ბეჭის კუთხეში, შეიძლება მარცხნივაც იყოს, თუმცა თქვენი ასაკი აქ არ არის და ნუ არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს ოსტეოხონდროზის გამოც. ანუ მალების პრობლემის გამო, ანუ ხერხემლის პრობლემის უფრო. მაგრამ თუ ფიქრობთ, რომ ნავლის ბუშტი, მე პასუხობ, რომ ნავლის ბუშტმა შეიძლება გამოიწვიოს გადაცემითი ტკივილები ბეჭებში. დაბალი ტემპერატურები მაქვსო და თუ შეიძლებაო, რომ აი ეს გამოიწვიოსო ნავლის ბუშტის ანთებამო. რა თქმა უნდა, იცით როგორ არის, ეხა თუ კლინიკურად სხვა კლინიკური გამოვლინება არ აქვს, ან ყრუ ტკივილი, ან ვთქვათ გულზმარვა, ან ცუდი გემო პირში, ან ვთქვათ რაღაცა მსგავსი სიმპტომები, დაბალი ტემპერატურა სხვა მიზეზი უნდა ვეძებოთ მაინც. პირველ რიგში ფილტვები უნდა გამოირიცხოს რა თქმა უნდა. აუცილებლად თუ ფიქრობთ, რომ ნავლის ბუშტია, ისევ და ისევ ვიმეორებ, რომ ეხოსკოპია უნდა გაკეთდეს, რომ შეფასდეს მდგომარეობა. ენის წმაო თუ უკავშირდება ნავლის ბუშტის პრობლემებსო? იცით, ენის წვა, ხა, ნავლის ბუშტის პრობლემები აქ ძალიან მეათე ხარისხოვანია სავარაუდოდ, თუმცა ისევ გიმეორებთ, რომ არ არის გამორიცხული, რომ რაიმე ინფექციის პროვოცირება გააკეთოს და მაინც, რადგან ენის წვა გაქვთ, ალბათ უნდა გასტროენტეროლოგს მიმართოთ, რომ გამოირიცხოს სოკოვანი ინფექციები. არ არის გამორიცხული, რომ დაგჭირდეთ პირის რუს ნაცხის ბაქტერიოლოგიური კვლევის გაკეთება.
ბავშვს აქვს შებერილობა, გულზმარვა, ძალიან ხშირად ბოყინი უკავშირდება თუ არა ეს ბავშვის ბუშტის პრობლემას, რეფლუქსი არ აქვსო. Ну, რადგან გწერს რომ რეფლუქსი არ აქვს, ესე იგი აქ გაკეთებულია გარკვეული კვლევები, თუმცა ალბათ ბავშვთან გასტროფიბროსკოპია არ არის გაკეთებული და მარტო ნაღვლის ბურთზე ვერ ვიფიქრებთ. ამ შემთხვევაში პირველ რიგში გასტრიტია გამოსარიცხი. მაქვს ნაღვლის ბურთში ქვაო, თუ დაბარგვი ეკვება ან ფუნთუშა მარილი ბევრი მივიღე დღის განმავლობაში, მეწყება ზურგის და კუჭის საშინელი ტკივილი, ვიმკურნალი კედლები მქონდა აქერცლილი და შესაძლოა თუ არა ისევ დაბჭირდეს მკურნალობა, გუშინ მქონდა ტკივილი. აი, რა გითხრათ, ისევ და ისევ ეხოსკოპია უნდა გაიმეოროთ და შეფასდეს მდგომარეობა და არ არის გამორიცხული, რომ კენჭმა ზომაში მოიმატოს, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ზომა ახლა 2,2 მილილიტრი და კიდევ გააჩნია რა პროექცია აქვს და თუ ყელთან ახლოს არის, მაშინ ქოლეცისტექტომია გჭირდებათ აუცილებლად, ანუ ქირურგიული ჩარევა. ჩვენი დრო ამოიწურა, სამწუხაროდ დაგემშვიდობებით, ჯანმრთელობას გისურვებთ.